Tbilisi sakrebulos umcireoba umravlesobas tavazobs Tbilisis 2014 წლის ბიუჯეტის პროექტით თავად დაწეროს სიუფლებაც მათ კანონით აქვთ. Თუ უმრავლესობა ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბება შეძლებს და საკრებულოს თავმჯდომარე Tbilisis მერიას უმრავლესობასთან შეთანხმებულ პროექტს წარუდგენს საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციები დოკუმენტის მხარდასაჭერად მზადარიან. წარმომადგენლობით ორგანოს 2/3-ით შესაძლებელია დამტკიცების ფრაქციის ანდასიეთის შემადგენლობის არანაკლებ 1/3-ის მიერ ინიცირებული ბიუჯეტის პროექტი. Თუ მის მიერ იქნება იგნორირებული, ეს წინადადება კიდევ ერთხელ დამტკიცდება, რომ მისი მიზანი არის არა მოსახლეობის პრობლემების მოგვარება, მათთვის საჭირო საკითხების გადაწყვეტა, არამედ მისი მთავარი მიზანი არის მივიდეს ფედერალურ მმართველობამდე. Საკრებულოს უმცირესობის შეთავაზებას მხარს უჭერს ქალაქის მერიაც, რათა ბიუჯეტის დაუმტკიცებლობის გამო გაჩენილი პრობლემები კიდევ უფრო არ გამწვავდეს. Холод ეს უნდა იყოს სრულად შენიშნები შეტანილი როგორც კლების ასევე მატების კუთხით და ჩვენ მზად ვართ ასეთ ბიუჯეტს დავეთანხმოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ არავით არის საფუძველი და მიზეზი აღარ რჩება, რომ მათ არ მიიღოთ ბიუჯეტი, თუ მათ არ გააჩნიათ პოლიტიკური მიზანი გააუქმოთ თვითმმართველობა თბილისში არჩევნებამდე 3 თვით ადრე. უმცირესობის დეპუტატების შეთავაზების განხილვას საკრებულოს უმრავლესობის წევრები აპირებენ, თუმცა ამბობენ, რომ თავისი არსით შეთავაზება არასწორია. მათი ნაწილი კი გიგი უგულავას მიერ დანიშნულ მთავრობას უნდობლობას უცხადებს და ამბობს, რომ ბიუჯეტს ამთავრობის გადადგომის შემთხვევაში დაამტკიცებენ. ახაი რაც ამბობ დაწერონ მე მჯერა რომ ეს ადამიანები მაინც პოლიტიკური ნიშნით და პარტიული ნიშნით გამოიყენებენ ამ ბიუჯეტს. შესაბამისად მე მაქვს პრობლემა ამ ადამიანების პერსონებთან და ამ ადამიანების პოლიტიკურ საქმიანობასთან თვით მერიაში. სამართლებრივი შენიშვნა ჩვენ ამ შემოთავაზებასთან დაკავშირებით არ აქვს, რამე თვითოლისწინებს რეგლამენტი ამას. Მაგრამ აქ არის გაზრდილი ხმათა რაოდენობა, რითაც ეს საკითხი მიიღება, ეს არის 2/3. და იმიტომ ვთქვი, რომ თავშივე არასწორია უკვე საკითხის შემოთავაზება, რამე თუ ნებისმიერ ბიუჯეტს დაუჭერთ მხარს, რომელიც არ უნდა წარმოადგინო, ეს ჩვენ არასწორად მიგვაჩნდა. ქალაქის მთავრობის წარმომადგენელთა მიმართ უნდობლობის შესახებ განცხადებებს დღესვე ბაკის რაიონის გამგებელმა უპასუხა. მაშინ, როდესაც 10 დურბინი უჭირავს აბსოლუტურად ყველა ძალოვან უწყებას, პროკურატურას, ფინანსურ პოლიციას, რომელიც თითოეულ ჩვენ ნაბიჯს აკონტროლებს, იმაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ შეიძლება რაღაცა გადაცდომა შეგნებული გავაკეთოთ, ეს არის სრული აბსურდი. თავად საკრებულოს თავმჯდომარე, რომელმაც შეთავაზების მიხედვით კოლეგებთან შეთანხმებული ბიუჯეტის პროექტი მერიას უნდა წარუდგინოს, აცხადებს, რომ ბიუჯეტის პროექტის შედგენა არა მისი, არამედ უშუალოდ მერიის მოვალეობაა. ვინც ამას საუბრობს, ის საერთოდ იმას საერთო წარმოდგენა არ აქვს არც კანონზე და არ იცის თავისი საქმე. ვინაიდან კანონით ბიუჯეტის პროექტს ადგენს მერია და შემდეგ საკრებულო იხილავს. ასე რომ კეთილი ინებო და დაიწყონ მუშაობა რეალურ ბიუჯეტზე, რომელიც იქნება თბილისელებისთვის სარგებლიანი. უმცირესობის შეთავაზებას საკრებულოს სხვა დეპუტატებიც აფასებენ და უმცირესობასა და უმრავლესობას შორის არსებულ დაპირისპირებას თანამდებობებისთვის ბრძოლად აფასებენ. კახა კუკავას თქმით, მიმდინარე პროცესების მიზანი საბოლოოდ საკრებულოს დათხოვნაა. ქართულ ოცნებას აქვს გადაწყვეტილი თბილისის საკრებულოს დათხოვნა, რომელიც არის მრავალპარტიული იმიზნით, რათა შექმნას ერთპარტიული ქართული ოცნების დროებითი ადმინისტრაცია თბილისში. და იურიდიულად ეს მას შეუძლია გააკეთოს მხოლოდ მას შემდეგ, რაც დაითხოვნ თბილისის საკრებულოს. ეს გეგმა დევს უკვე პრემიერ-მინისტრის კაბინეტში და ამ გეგმის მიხედვით თბილისის მერის დროებით მოვალეობის შემსრულებლად უნდა დაინიშნოს ირაკლი შიხიაშვილი. ამიტომაც არიან ისინი ბიუჯეტის მიღების წინააღმდეგი პრინციპულად. მნიშვნელობა არ აქვს იმას, თუ ამ ბიუჯეტში რა ეწერება. 2014 წლის ბიუჯეტის პროექტი საკრებულომ ორჯერ ჩააგდო. იმ შემთხვევაში კი, თუ 12 მარტამდე ბიუჯეტი ვერ დამტკიცდება, პრემიერ-მინისტრს უფლება აქვს საკრებულო დაითხოვოს და მერის მოვალეობის ახალი შემსრულებელი დანიშნოს. აქედან 45 დღის ვადაში კი ვადამდელი არჩევნები დაინიშნება.